Эхал, чем ангелу змашем суацхензеда, дамавала, цани годел дзида, асухи ми обе оркит хвазе, рарис сицоцхале, да, рарис сикодили. Ეს მხედარი გოდერძი ჩოხელი იყო. დადიოდა ცხენზე ამხედრებული. ამ კითხვებზე გაცემულ ყველა პასუხს იწერდა და შემდეგ წიგნად კინძავდა. ამ ქვეყნად მწერალზე ადრე არავინ ჭკნება. მეც მინდა ისეთი მწერალი ვიყო, თუნდაც ერთ ადამიანს არ დავუჭკნე საქართველოში. ეს სიტყვები გოდერძი ჩოხელს ეკუთვნის. მისი გარდაცვალებიდან რამდენიმე წლის შემდეგაც ნათლად გამოჩნდა, რომ ის უამრავი ადამიანის გულში არ დამჭკნარა. მწერლისა და რეჟისორის ხსოვნის საღამოზე დარბაზი ღონისძიებაზე დასწრების მსურველს ვერ იტევდა. გაიტანეთ და შიშვალ კაჩხაზე ჩამოჰკიდეთ ჩემი სხეული, თუ არ გამოვდეთ საქართველოსთვის. მერე დამწვით და ეს სხეული ფერფლად ქცეული ქარს გაატანეთ საქართველოსთვის. გაიტანეთ და შიშვალ კაჩხაზე ჩამოჰკიდეთ ჩემი სხეული საქართველოსთვის. გოდერძი ჩოხელის შემოქმედების თაყვანისმცემლებს ლიტერატურული თეატრის რეჟისორი და მსახიობი იზა ვეფხვაძე მასპინძლობდა. ამ მიწისბედი ჩემი ბედია. ამ სახელწოდების საავტორო ლიტერატურულ სპექტაკლში იზა ვეფხვაძე მწერლის ცხოვრებისა და შემოქმედების ყველა მნიშვნელოვანი ეპიზოდი მოაქცია. როცა პირველად წასულა გოდერძი ჩოხელი კინოში, ფილმის ყურებისას საკუთარი სახელი გაუგონია. რა ვიცოდი, მაშინ თუ ჯარისკაცის მამა თავის დაკარგულ შვილს ეძახდა. მე მეგონა მიცნო მეთქი და უცხო კაცმა დამიძახა. წერდა შემდგომში გოდერძი ჩოხელი. ასე მომიწამლე კინოთი. თითქოს კინო თავისთან დამიძახა და გულში ჩამიკრა. ხედაღამე მოსვენებას აღარ მაძლევდა კინოზე ფიქრი. ვიცოდი რომ მომავალში კინო უნდა მეკეთებინა, მაგრამ როგორ და რანაირად ეს არ ვიცოდი, მხოლოდ ის ვიცოდი, რომ ღამით ვეღარ ვიცილებდი ამაზე ფიქრი. მალე გაიგო გოდერძი ჩოხელმა, როგორ ეკეთებინა კინო. მისი პირველი საკურსო ფილმი იყო „ნამეხარი მუხა“, ხოლო მეორე საკურსო ფილმმა „ადგილის დედა“ მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო კინოფესტივალზე გრან-პრი მოიპოვა. მოგვიანებით 60-ის გრიტებს მოსკოვის საერთაშორისო კინოფესტივალზე ნიკა უდიდესი აღიარება ხვდა წილად. გოდერძი ჩოხელის ფილმებმა მაყურებლის ყურადღება იმთავითვე მიიქცია თავისი გამოუცნობი მისტიკურ ირეალური ბუნებით. მის ნაწარმოებებში რთულია რეალურისგან გაარჩიოს ღაფრული და მითიური. როგორც თავად მწერალი ამბობდა, ამ სამყაროში იგი საკუთარი სულის პეპელას გადაჰყავდა. საღამოს შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ ვარ დაცლილი და აი ეს დაცლა არის ბედნიერება, იმიტომ რომ ვთქვი ძალიან დიდ ქართველზე ის, რაც უნდა მეთქვა და თუ ოდნავ მაინც შევძელი, რომ მე ერთმა ადამიანმა უმნიშვნელოდ მაინც გავათბე ადამიანების გული, მოვიტანე გოდერძი ჩოხელი მაყურებლამდე, ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება. ღონისძიებას გოდერძი ჩოხელის მეუღლე და მეგობრებიც ესწრებოდნენ. ძალიან მომეწონა და აი ჩემთვის იყო ძალიან ემოციური, იცი, ძალიან განმიცადე და ძალიან საინტერესო, მე მგონი ყველასთვის. როგორც აი ჩემთვის დიდი სიამოვნებით უსმენდი, ისევე ალბათ ყველასთვის მაყურებლისთვის. ეს იყო ჭეშმარიტი ქართველი შემოქმედი, ნიჭიერი წერალი, პოეტი, არ იყო ხომ წერლე პოეტი, ნიჭიერი შემოქმედი, რომელსაც ლამაზ სიტყვასთან ერთად ამ ლამაზ სიტყვის გაცოცხლება შეიძლება როგორც რეჟისორს და როგორც დიდი საიდუმლოს ბუნებისას. მიუხედავად მწერლის შემოქმედების წარმატებისა, სიცოცხლის ბოლო წლებში გოდერძი ჩოხელის სულიერი მდგომარეობა მძიმე იყო. ჩოხელები ჯიუტები ვართ და მეც დღემდე ვწერო, ამბობდა მწერალი და წერდა. თუმცა მისი მთავარი სატკივარი ის იყო, რომ ნაწერი ფირზე ვეღარ გადაჰქონდა. საჭირო მატერიალური რესურსების მოპოვება ძალიან რთული აღმოჩნდა. მას კი კინოს გარეშე სიცოცხლე ვერ წარმოედგინა.